ივლისში აჭარაში ევროსაბჭოს კონგრესის მონიტორინგის გასულთის ხდომის ჩატარებას აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სტრასბურგში ვიზიტის ერთ-ერთ მთავარ შედეგად აფასებს. ავთანდილ ბერიძის თქმით, შედეგები მნიშვნელოვანი იყო თვითმმართველობის გაძლიერების კუთხითაც. დავსახეთ მომავლის პერსპექტივები და ყველაზე ძირითადი, რაც ჩვენ დავსახეთ, რასაც ვაანონსებთ, ეს არის ივლისის თვეში ქალაქ ბათუმში ვაპირებთ ჩატარდეს ანგლიშნული კონგრესის მორატორიუმისა და გამოკვლევების კომისიის გამსვლელი სხდომა. ეს ასეთი სხდომები, გამსვლელი სხდომები პოსტსაბჭოთა სივრცეში ჯერ არ ჩატარებულა და ჩვენ ვართ ძირითადი კონკურენტი, ძირითადად განიხილება საქართველოს საკითხი და საქართველოში განიხილება ბათუმის საკითხი. ვიზიტის მნიშვნელობასა და ივლისში კონგრესის მონიტორინგის ხდომის ჩატარებას რეგიონის მომავალი განვითარებისათვის მნიშვნელოვნად აფასებს დელეგაციის უმცირესობის წარმომადგენელიც. მნიშვნელოვანი იყო ეს ვიზიტი. ვფიქრობ, მომავალში უკვე რამდენიმე კვირის შემდეგ იქნება ბიუროს ხდომა ასევე სტრასბურგში და სავარაუდოდ გადაწყდება საბოლოოდ თუსად ჩატარდება გასულთის ხდომა მონიტორინგის კომისიისა, რომელიც დაგეგმილია ივნისის ბოლოს, ივლისის დასაწყისში და ვფიქრობ, რომ თუ ბათუმი იქნება მასპინძელი ამ ღონისძიებისა და მათ შორის ბათუმთან დაკავშირებული საკითხებიც იქნება განხილული თვითმმართველობასთან მიმართებით, რეგიონულ მმართველობასთან დაკავშირებული, ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის, კავშირების დამყარებისთვის, ურთიერთობისთვის, მომავალი პერსპექტივებისთვის. დელეგაციის სტრასბურგში ვიზიტის შედეგად ბათუმში მონიტორინგის კომისიის ხდომის ჩატარებას უმცირესობის წარმომადგენელი გამოეხმაურა. გიორგი კირთაძის თქმით, კომისიის ვიზიტი ჯერ კიდევ 2012 წელს ბიუჯეტის დამტკიცების დროს იყო ცნობილი. განსაზღვრულია სავარაუდო ხარჯებიც, რაც 100,000 ლარის ფარგლებში მენღეობს. საზოგადოებას აუწყარო დიდი შრომის შედეგად და მუშაობს და შრომობს იმაზე, რომ 2013 წლის ივლისის თვეში ბათუმში ჩატარდეს მორატორიუმის კომისიის გასულთის ხდომა. ეშლება ბატონო ავთანდილს, მორატორიუმის არ არის, ეს არის ევროსაბჭოს მონიტორინგის კომისია. მისი გასულთის ხდომა ნამდვილად იგეგმება ბათუმში. ამისთვის ბათუმის ბიუჯეტში 100,000 ლარი არის გათვალისწინებული და დიდი მედი მაქვს, შრომ ამას აღარ ჭირდება, ხელს ნუ შეუშლიან ამ ღონისძიების განხორციელებას ბათუმში. ევროსაბჭოს მონიტორინგის კომისიის გასულთის ხდომა ბათუმში სავარაუდოდ ივლისის შუა რიცხვებში გამართება.